ძალიან ბევრი და დიდი ემოციების და წნეხის ქვეშ გვიწევდა თამაში, იმიტომ რომ ვეთამაშეთ ერთ-ერთ უძლიერეს ნაკრებს, თავის წამყვანი ევროპელი და არა მარტო ევროპელი NBA-ის კალათბურთელებით. შედეგი სახეზია და ეს ყველაფერი იმ არდანებების და იმ ქართული სულის შედეგია, რაც ჩვენ მოედანზე ვანახეთ. ეს არის ყოველი ჩვენი გულწრფელი გულშემატკივრისთვის რა. ყველა ჩვენთაგანი რაღაცისთვის ვთამაშობთ და დღეს ეს დავამტკიცეთ, რომ რაღაცისთვის ვითამაშებთ. ჩვენი საკუთარი ოჯახებისთვის, ჩვენი ხალხისთვის და ერთმანეთისთვის. კი, არა, კიდე ერთი ნაბიჯია ეს უბრალოდ გადადებული ჯგუფიდან გასვლის, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, 2017 წელს მოგვივიდა იგივე, პირველი დავამარცხეთ ძალიან ძლიერი ლიტვა თელ-ავივში და მე შემდეგ ჯგუფიდან ვერ გავედით, ასე რომ ეგ უფრო მოტივაციას გვაძლევს და უფრო ვფიქრობ, რომ როგორ ახსნა, არ ვიცი, კარს გვიკეტავს იმის, რომ არ დავიწყოთ იმაზე ფიქრი, რომ იცი რა ეხა ესპანეთი დავამარცხეთ და უკვე გასულები ვართ, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის ესე კიდე თამაშები მოსაგები გვაქვს და თუ ერთად დავრჩებით, ერთად ვითამაშებთ, რასაც აუცილებლად გავაკეთებთ, ყველას დამარცხება შეგვიძლია და დღეს ეს ვაჩვენეთ ნამდვილად. ეს იყო რაღაც მომენტები თამაშის ბოლოს, თითქოს რომ რაღაც დაიძაბა, თითქოს ამოგვეწმე, მაგრამ ჩვენმა გულშემატკივრებმა და მათმა მხარდამჭერებმა არ მოგვცემ ის საშუალება, რომ მოდუნებულიყავით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო მთელი გუნდის სახელით, ვინც მოახერხა და არ ჩამოვიდა, ვინც ტელევიზორიდან გვიყურებდა და ვისაც ჩვენი ბოლომდე ჯეროდა ნამდვილ გულშემატკივრს. ეს თამაში იყო განსაკუთრებული, ძალიან მაგარი თამაში იყო. ველოდებოდით, რომ ან მოვიგებდით, ან წავაგებდით, უფრო წავაგებდით, მაგრამ მოვიგეთ და ძალიან მიხარია და მეც მიხარია, რა თქმა უნდა, ძალიან კაი თამაში ჩაატარეს ბიჭებმა რა. მიხარია, რომ მოვიგეთ. შემდეგ თამაშებზეც ვფიქრობ, რომ მოვიგებთ. ამ თამაში დაიწყო, იგრძნობოდა მუხტი, რომ შეგვეძლო ამ თამაშის მოგება და ბიჭებმა სასწაული გააკეთეს, ძალიან მაგარი არის და შემდეგი იტალიაა და იტალიაც ესე უნდა იტალიასთანაც ესე უნდა მოვიგოთ ზუსტად. მე ძალიან კმაყოფილი ვარ ჩვენ თამაშზე დღეს და მგონია რომ ჩვენ ბიჭებმა ძალიან კარგად